ამერიკის ეროვნული დემოკრატიული ინსტიტუტი დღეს სასტუმრო შერატონ მეტეხი პალაში მედიას უახლესი საზოგადოებრივი აზრის კვლევის შედეგებს წარუდგენს. კვლევის თემაა საზოგადოების განწყობა საქართველოში NDA-ის კვლევის საველე სამუშაოები საქართველოს მასშტაბით 4 ივნისიდან 22 ივნისის პერიოდში. 6299 პირისპირ ინტერვიუს წარმომადგენლობითი შერჩევის საფუძველზე ჩატარდა. NDA-ის კვლევის შვედეთის საერთაშორისო განვითარების თანამშრომლობის სააგენტოს დაფინანსებით კავკასიის კვლევითი რესურსების ცენტრი ატარებს.